მოგესალმებით ჩემო გულშემატკივრებო. დიდი იმედი მაქვს იმის, რომ მოგეწონებათ ნახევარ ფინალში ჩემი გამოსვლა. ბევრი ვიფიქრე, თუ რა შეიძლება და გამეკეთებინა ესეთი რომ ყოველთვის მისაღებთან მოსაწონი ყოფილიყო. რა ვიცი, ალბათ მაქსიმალურად დავიხარჯე და ძალიან მინდა რომ მოგეწონოთ ის რასაც გავაკეთე. იმედი მაქვს თქვენი გულშემატკივრებისა და იცოდეთ რომ თქვენი ერთი ზარიც კი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ახლა მჭირდება თქვენი გორჩი. დიდი მადლობა ყველას.